მიხეილ ჯავახიშვილი, ქალის ტვირთი. როლებში: ელენე ყიფშიძე, ალექსანდრე გომელაური, ვასო გოძიაშვილი, იაკობ ტრიპოლსკი, ედიშერ მაღალაშვილი, მარინე თბილელი, ცაცა ამირეჯიბი, ლეო ანთაძე. პირველი სერია. ერთობის კაცი ვარ. ჟანდარმებს გამოეკეცე. ახლა სალდეთები მომდევენ და თუ დამიჭირე საღჩუმე ვარ ამწლება. მე თუ შეგიძლიან დამალეთ. მე ერთობის მომხრე ვარ და ამიტომ სულ უკეთეს. სადღაც მინახე ხარ. სადღაც ეგარის. თქვენი გვარი მაინც მიხარ. რასაც ირო აგერ კიბეებს ზემოდიან ჩხარა. ჩხარა თუ დამალავთ. მაშ მომყევით, მომყევით მეორე ოთახში. აი, სანის ამოხის კარაგაში შედი. ჩხარა, ჩხარა, ჩხარა. შედი და კაბებში დაიმალეთ, კაბებში. მორდანდი. Вот и штрихти. Не мать будет? Мокрзандит. Ара мохта рамбавия. Эртикаци გამოგვექცა და მგონი აქ შემოვიდა. აქ? ა каравина цар შემოსულა. Не мать будет, вали მოიხადა. მოიხადე. Так. Так, а каравина рис. Абе ти и шекеретне. Айт. Асе. Аравинарис, аравинарис. Кетина. Марто რომ დარჩინილ ხართ არ გეშინიათ? არა. მარტო ბარ მაშინებს. იცით მიყვარს კიდევ. სათასხებით დაბრუნდები. მართლა? დიახ. ხო მართლა. დღეს ჩემი დაბადების დღეა. ა, ვიცი, ვიცი, მართლა. იმედია სადილად მეწვეი. უეჭველად. უეჭველად, უეჭველად, მაგრამ პატრული დამყავს და არ ვიცი როდის მოიწი. აბა! აბა, მოკვი! მოკვი! ყველანი წავიდნენ. გადარჩით. კომბარის ხმა გაიგეთ? გავიგე. შეგეშინდა? რატომ და შემეშინდეს? მე შევეჩვი. ერთი მითხარით. ის ოფიცერი თქვენაც ასევე ხომ არ არის? არა, სანდრო კლიმიაშვილია, ჩემი კარგი ნაცნობი. ა ახლა კი მესმის რატომ დაგვინდო, ალბათ მე დამინდო. თქვენ რომ დაეჭირეთ საქმეში მეც ჩამიტრევდნენ. მან კი ეს უსიამოვნება ამარიდა და ორივენი გადაგვარჩინა. ასია თუ ისე, თქვენი მადლი არასდროს არ დამავიწყდება. ვეცდები როგორმე გადაგიხარ. ზბოდიში თქვენი გვარი და სახელი მაინც მითხარით. ქეთევანახატნელი გახლავართ. თქვენა? აის მარია მახატნელი სადაც გერგებათ? დედა ჩემია, მამას კი ანდრია ჰქვიან. მართლა? დია. ანდროს შორიდან ვიცნობ. თქვენ გონი სამი ძმა უნდა გყავდეთ. დიახ, დიახ. დიახ, დიახ, სამიეს ვიცნობ. ზოგს პირადად, ზოგს კი შორიდან. ა თქვენღა დამრჩი და ა თქვენც გაგიცანით. ძლიერ სასიამოვნოა და უცნაური გაცნობა არა? ახლა კი დროა გიახლოთ, სტუმრობა გამიგრძელდა. ძლიერ შეგაწუხეთ და გთხოვთ მაპატიოთ, ბოდიში, ბოდიში. ცოტაც მომითმინეთ. არა, არა. ახლა გიახლებით. ბოდიში, ნახვამდის კალბოთ მოკეთევან. თქვენი გმირობა სიკვდილამდის მემახსოვრება. მოითმინეთ, მოითმინეთ. აი, ეს თქვენ. გმადლობთ. იქნებ მეც დაგამახსოვრდეთ. კიდევ გმადლობთ. დიდად გმადლობთ. არა. შიდობით იყავით. ნახვამდის. ნა. დიდი დიდი მადლობა, კალბოთ. საფქნა. ეს კაცი სადღაც მინახავს და აღარ მაგონდება. ნერთო გამახსენე. ეს რაღა? ციგნში ამ ხელნაწერს რა უნდა? რა წერია? ქალბატონო, მადლს მარილი სჭირდება და მოაყარეთ. თუ ვინიცობა დამიჭირონ, მაშინე გადაეცით მართას. მართას? რომ ვაშლებილ პებ. ვაშლებილ პება? და ახლავე გაღმა გადაიტანონ. თუ გადარჩი, მაშინ უღარ შეწუხდებით. სამადლობელო ჩემზე დარჩეს. ბოდიშ სვიხდი შეწუხებისათვის. ვაშლი. ვაშლები რაღა? ნუ თუ ის ვაშლის ვაჭარი. ოი, არა, არა, რა მაფიქრებინა.
მართაო? მართა საიდან? ახლა კი მესმის, ვაშლი, მრგვალი ვაშლი, რა თქმა უნდა ყუმბარა უნდა იყოს, რა თქმა უნდა ყუმბარა. ემაშვალეთ რაფთის რისხვა. სადახარ, დედი, სადახარ, თურმე სოფელში აღარავის ედგომება. ზუხელი ჩვენი მამულიდანა ღვინო, ქათმები და ხილი მოგვივიდა. მამიშენის ნათურმა ლაზარემ ჩუმად ჩამოიტანა და შემეხვეწა. არავინ გაიგოს, თორე მეც ბოიკოს გამომიცხადებენო. ერთობის ღანაა დედაჩემო, უნდა მოვითმინოთ. ერთობა რა, ქორწილი ხომ არა გონია? შვილო, ეს ერთობა კი არა, ეს ომია, უბრალოსა და ბრალიანი ჟლეტა. ვინ იცის რამდენი თავა დაზნაური გაჟლიტეს? ვინც გადარჩა, ისრის ტეხით გამორბის სოფლიდან. უიდა მიდგეს თვალები, მე რა მოდელა საქმეები მაქვს გასაკეთებელი და ქადაგად დავარდი. ბიჭო, გაბო! წადი ზეულებს დახედე, ბიჭო! გმადლობთ, გენაცვალე, სულ მარტო დარჩი. დღეს ყველანი გაიკრიფნენ სახლიდან. აქაო და სანაკებოთ უნდა აღნიშნოთ ქეთოს დაბადების დღეო. რა დროს ეგა? რატომ ქეთუნი ერთი ქალი ხავს არ მოიცა? ის ბიჭები რას ახლაფორთობენ იქა? არაფერს, რაღაცას ჩალიჩობენ. ხო, მართლა ქეთუნი. რა მაგის პასუხია და წეღან თქვენსაც სალდათებს მოვკარი თვალი. რა უნდათ? სალდათებს? ხო. აი, ეს უნდათ. ნახე ეს წერილი. რა არის? ეს წერილი ვინ მოგცა, ქეთო? ნიკო, ლევა, აქ ამოდი ჩხარა. ჩხარი, რა იმარა, რა ამბავია, რა მოგცა. ჩხარა, ჩხარა. აა, ჩვენც აა, ჩვენც ახალა. გამბავი, გამბავი. წაიკითხეთ ეს. ქეთო, ეს ვინ მოგცა? თქვი, საბნი სად მოგცა? თვითონ სადღა? გრძელი ამბავია და დაწურილებით უნდა გიამბოთ. მაგრამ ჯერ შემომფიცეთ, რომ არავის ეწყვით, რომ კატორღა არ ამცდება. ამას დამიხედე. ჩვენ დიდი ხანია შეფიცულები ვართ. შუატანისა, მკვრივი, შავგრემანი, კოკორი უვაშები აქვს, ლამაზია. არა, თითქმის ლამაზია. ასე 25-26 წლისა იქნება. შემოვიდა და მითხრა. ქალბატონო, ერთობის კაცი ვარ, დასაჭერად მომდევენო. ჟანდარმებს მეტეხისაკენ მივყავდი და გავექეცი. ის არის ის. ოჩახი კამბილა ის არის. ვინა? უღავიანებ. შემდეგ რა მოხდა? კი, მაგრამ რაღა თქვენს ამოვიდა. რატომ პირდაპირ ეზოში? კარგაცოს ნიკომ რომ გამოვიდა, მე ზოემ კარი დაკეტა და ალბათ ვეღარ შემოვიდა. მერე ქეთო, მერე ის რომ კუმბარამ გადაგვარჩინა, ის რომ არ გავარდნილიყო, შესაძლოა მთელი სახლი გაეჭრიგათ და შენს მარჯვენას ვენაცვალე. შენ მან დარჩილევან ამბავს გავიგებ და მალე დავბრუნდები. დღეს ჩემი დაბადების დღე და ყუმბარებით მილოცავენ. ბარემ დაამთავრე ქეთინო, ეს წერილი როდის და სად დასწერა? როდის და როდესაც დანარჩენ ოთახებს ჩხრეკდნენ. კიდევ კარგი რომ თქვენ მე მიმხვედრი ხართ და ვაშლები გადაგინარჩუნებიათ. ქეთინო, თუ ეს ამბავი სადმე წამოგცდა, ყველას დაღუპავ. იმ კაცსაც, მეც, შენ ძმა ნიკო, შენ თავს. ვიცი. ეს საიდუმლოება თუნდ ჩემთვის მოგინდია, თუნდ სამარეში ჩაგიდვი. იმ ვაშლებს კი ამაღამ, ან ხვალდილით ისე თქვესკნელში გადაიტანენ, ეშმაკმაც ვერ იპოვეს. მართა. მართა, შენი ჭირი მე მითხარი, რაც ის კაცი წავიდა სულამაზე ვფიქრობ, გახსოვს შარშან დემონსტრაციაზე რომ წამიყვანე, იქა ვნახე, ლომივით რომ იბრძოდა, რა გვარი იყო. მას მეც სახელად ჯიქს ეძახი, ზურაბ გურგენიძე. რა სამბობ? ماشي ساري ისიღო იცივიცო ხმერთა ჩემო მთელმა ქვეყანამ იცის მისი სახელი და მე რატომ არ უნდა ვიცოდე მართლა ماشي ყოფილა ხან მართლა ის ყოფილა ხმერთო ჩემო რომ ცოდნო და რა ბედნიერი ვარ მაშინ რომ ცოდნო და როცა ჩემს ოთახში იჯდა რა სიზამდე ой აბარა იცი ალბათ ალბათ ვაკოცებდი. თუმცა მგონი მაგისთანაკაცის ხელნაკოცნა არ შეიძლება რა რეყვარება სამისოთ არ ეცლება რა სიტყვი მაგ. შენ ისე მეკითხები თითქო ხელნაკოცნის მასწავლებელი ვიყო.
გენაცალე მართა ოღონ ზურაბი სადმე შემახვედრა და რაც გინდა მთხო მაგას კი ვერ შეგისრულებ ქეთინო ვინა არ აქვს 1001 ხელ ხანსაც შევხვდები და ხანსა ზოგჯერ აქაც მოდის ხოლმე არა ვინ გითხრა ერთხელაც არ აყოფილა ჩემი ბინა კი იმიტომ იცის რომ ერთხელ აქ ქუჩაზე შემხვდა და ვაჩვენე მაშ კარგი თვითონა შევხვდები სადმე მართა მოვდი ბაბლევან ახლა კი წავალ ქეთინო. ხო, საღამოს იმედია არ მაწყეინებ და მეწყვი. მართა! გმადლობ ქეთინო, გენაცვალე, მაგრამ არც მაგრამ და არც არაფერი, წოდე მეწყვი. კარგი, კარგი, ამოვა. ой. ეხო. რაღაც უნდა გახარო. მაგრამ სამახარებლო 25 მალეთი უნდა მომწე. რასაც? რა იყო ბიჭო? ა, გაიმედე. შენი ღვიძლით მავარ და მეც გამოგადგები. დედა, როგორ მეღრიჯები. შემოდი სახში რა კარებში დამდგარ ხარ. არა, აქ მირჩევნი. ჰა, არ გინდა გახარო. კარგი, კარგი. აჰა, 25 მანეთი, აბა მითხარი, რა უნდა მახარო. ეს არის ახლა შენი აფშაროვი აფეთქეს. მომილოცინე და ნახვამ. ღმერთო! მორჩა გათავდა მაშინ მე ზოგირამ არ ვიცოდი ბატონებო, ხომ სუფრასთან ერთი წუთით დაივიწყოთ გარე სამყარო. აქ კი დღეს ჩემს ქეთინოს მოუხინოთ. ხომ ბატონებო, ხომ. ნიკო. მართა არა ჩანს, ზადი ამოიყვანე. ხო, კიდევ რა მინდოდა იცი მეთქვა. აფშარომი მართლა მოკლე. ხომ გითხარ? რა იყო ხომ არ დაგენანა? არ ვიცი. ნუ მეკითხები. კარგი კაცი. ჟანდარმი და კარგი კაცი. არა გრცხვენია? მე მინდოდა მეთქვა, მე სხვა რა მე მინდოდა მე. ვიცი, ვიცი რაც გინდოდა გეთქვა. აფშაროს ლამაზი თვალები და კოხტა ულუაშები ჰქონდა რა? ეყოფა, გეყოფა გაჩუმ. თორე მართლა ამბიდე. უსინ ბატონებო, ნება მიბოძეთ ვინაიდან მე ღვინოზე, ცოტა არ იყოს, მწკრალად გახლავართ. დღევანდელი თამადობა. ო, ვინც მოიდა გაუმარჯოს. ნაფიც თამადას გაუმარჯოს. აი мама ჩემო თამადას. აბა, ჩემო ელის ბარ, შენი როგორ მოგვალხე. დალიე და დაგვალე. ხომ იცით ბატონებო რომ მე უსიმღეროთ ერთ სიტყვასაც ვერ ვიტყვი. აბა ასეთ ეხჭიფების როგორც აი ეს გულია სავსე. უიმედო სიყვარული. აბა ბატონებო. მინუტია სულებოლე რადიო დადგმა ჩაწერილია 1955 წელს. რეჟისორი დავით ზიგუა. აღდგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ: ზურაბ კანდელაკი, ნათია ხოშტარია, გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო 2005 წელი.
მიხეილ ჯავახიშვილი, ქალის ტვირთი. როლებში: ელენე ყიფშიძე, ალექსანდრე გომელაური, ვასო გოძიაშვილი, იაკობ ტრიპოლსკი, ედიშერ მაღალაშვილი, მარინე თბილელი, ცაცა ამირეჯიბი, ლეო ანთაძე. მეორე სერია. სამბავი დაემართა, რომელიც ხმას მეტის მეტ ძალას ატანდა და არ გამოდიოდა რა. ერთხელ ჭკუა მოიკრიფა, თავისი ხმით იმღერა და მასაკეთ ხალხის საყვარლად გადაიქცა. იდე ანდრო ახატნელის უფროსი ძმის, ჩვენი საყვარელი გრიგოლი ორბელიანს მოანათვალეს. გრიგოლის ცხონებულ მშობლებს ეგონათ ორბელიანის მადლი და ხვებაო. დიმიტრიც ნეტარ ხსენებულმა ყიფიანმა მოანათვალა. მაგრამ ორივენი ისე გვანან თავიანთ ნათლიებს, როგორც მე და ლემსკავსე შოთავს. Подреба. Идер сата. Шепнули мне сада. Упатьёснес Андриашвилев. А как и никуда Илья и всех гванан тавиант бумберас натлиевс. როგორც ჩემი თითი გავს იალბუს. იფალოვი მარტო ეს ერთადერთი ქალი არ მოანათვლინეს ვინმე ცოცხალ დიდებულს. თავს ძალა აღარ დაატანეს და კეთებან დარქვეს. მაგრამ ბატონებო, ამ ქალს განსვენებული კეთებან წამებული სახელი უფრო მეტ ბალს აკისრებს, ვიდრე ნიკოს მისი ცხონებული ნათლიის. მას ვისაც ისტორიული სახელი არ აქვიან, მას არავითარი ვალი არ ეკისრა. შენ ისტორიული სახელების დიდუმალ ძალას ვერასოდეს ვერ შეგაგნებინე. ასე ჩემო კეთება. შენ შავი გედივით ზიხარ ბროლის ციხეში და გირჩევ ასე დაში გარეთ არ გამოხვიდე. თორემ ლაფში ფეხს გაისრ და ვეღარ გაისუფთავ. ისეთი სენით დავხდები, რომ ვეღარ განიკურნები. ბატონებო, მე პოეტი ვარ და მიწის ძვრის შორეული გუგუნი მეს. აი, კეთოს ბრძოლის ყიჟინა ესმის და ვაჟკაცივით უგებს გოლი. არა, ქეთინო, ეგ არ არის შენი საქმე. ეგ რაშავი გედის საქმეა. იცოდე, მამაკაც ხუთი გრძნობა აქვს. ქალს კი მეექვსეც მოეპოვება. რომელი? ჩვენ, მამაკაცები, უსიყვარულოდ როგორმე გავძლებ. დედაკაცები. ხოლო ქალს რომ სიყვარული მოუკლოთ, იმის კაბის მეტი ხელში აღარაფერი შეკრჩება. ბარში. ელიზბარ. ფილოლოგი კაცი ხარ და გეცოდინება. რა სიტყვიდან წარმოიშვა სიტყვა ფუტურისტი? ფუტუროდან. და შენც მიღალატე? შენც დამცინი? არა, მე არ მიღალატე, მე ისევ შენი ადგილი ვარ. აღარ ამჯერა. ახლა კი ცხადია, ბროლის კოშკიდან გამოსულ ხარ და ო? შენც კეთილს გავარჯოს! გავარჯოს! შენც
დედი ვო. გენაც სვალი. გარეთ ხუთი ფაიტონი გველოდება და თუ 10 თუმანი არ მოგიწია, აქვე თავს მოვიკლო. რას ამბო ბიჭო? სადა მაქშვილო? სადა? მაშ აი რეორველი და თავს მოვიკლო. წამო, წამო. ამერთიე შუა ადგილი ალაგეთ. თქვენ კი ეი, ბემურაზევო. ერთი კარგი ლეკური. ვა, ჩემ ძიძეს გავარჯო. მაგას ხო ვეღირსებოდ. ბატონებო, ჩემ მოსვლამ ვატყობ ყველანი გაგაოცათ. ჰა, თუ გნებავთ თქვენი გაოცების მიზეს მეტიტონე მოგახსენებთ. ყველას მოკლული გეგონოთ და ამიტომ გაოცნით. თელი ქალაქი ამაზე ლაპარაკობს. არა დღეს ორნაირი უბედურება და მარტო. ჯერ ერთი რომ დილას ისყაჩაღვი ჯიქი გამეკცა. ოი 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 ოი. ჯიქი გამეკცა? დიახ, დიახ, დიახ. ზურაფი გამეკცა. ოი. შემდეგ გამიწყრა ღმერთი და ისე ქუჩაში გამოვედი. არა მეგონა ჯიქს წავაწყდებოდი, თურმე ტერორისტები ამდევნებიან. ჩემთან რამდენიმე პოლიციელი იდგა. საწყლების სულ ნაფლეთებად იქცნენ. არა, მე მხოლოდ წავიკეცი. მე რეგონს მოვედაი, თქვენი მონა მოვჩილი, ახლა თკბილად გესაუბრებით და იმედი მაქვს, რომ აუნებლად დავბრუნდე. მას მოგილოცავთ არტემი ვაინჩ. გულწრფელად მოგი. გმადლობთ, გმადლობთ, გმადლობთ. გმადლობთ, გმადლობთ. გმადლობთ. განა სოციალიზმის თეორიის შესწავლას მუსიკა და სიმღერა რა შეჭობია? რაიცით რომ სოციალიზმის თეორია სწავლო? მე ყველაფერი უნდა ვიცოდე. არაპირადად შენი ცხოვრება კი განსაკუთრებით მაინტერესებს. რა მიზეზია? თითქოს არ იცოდე. ის მიზეზია რომ მე უშენოდ არ მეცხოვრ. კმარა, მაგაზე ნუ არაფერს მეტყვით. გეთი. გეთი, გეთი. მაგრამ მაინც გირჩევთ თავი დაანებოთ იმ ახალგაზრდების წრეს, რომელიც თქვენი ბიძაშვილის დიმიტრის ბინაზე იკრიბება ხოლმე. თქვენ რომ რამე დაგემართოთ მე თავს მოვიკლო. აკი გითხარით. ერთი მითხარით. მაგრამ ის ვაჟი რა გვარია? რომელი? აი ეს სამხედრო. კლიმიაშვილი. აა კლიმიაშვილი. აჰ კლიმიაშვილი ეგარის. ახლა კი მესმის. არა მე ვიცი რომ მე ახალგაზრდა გიაში ხარ, მაგრამ ხომ მართალია? თქვენ რაღაც სხვანაირად ველაპარაკებთ. ბარემ ქაღალდი მოიტანეთ და ოქმი შეადგინეთ. არა, არა მეთქი კეთებ. არა, დრსხმობა. ა თქვათ არ გიარშიყებათ, მაგრამ ხომ მოსწონ ხართ? თქვათ მოსწონ, ვარ მერე. მერე რა? მერე ისე რომ დღეს თქვენ დამაგან ამ ბინაში ზურაბ გურგენიძე დამალოთ. დიახ. თქვენ ოთახში დამალეთ. მე დანამდვილებით ვიცი. უარი არ გაგივათ. არა, თუ გნებავთ მე ყველაფერს დაწუბებით გიამბობთ. მაგისთვის მოხვედით?
მაგისტვის მომიტანეთ და იგი. ღმერთმანი არა. პატიოს სიტყვას გაძლევთ არამედ პირიქით. მე მისთვის მოვედი რომ გაგაფრთხილოთ. ხიფათი მოგელით და მინდა გადაგარჩინოთ. არა, თუ ვინ ცობაა დაგიბარეს და ისე კითხეს. არამც არ გამოთქვით, თორემ თქვენ თავსაც დაგუბავთ, კლიმიაშვილსაც და ოჯახსაც გაუბედურებთ. არა. არასოდეს არავის არ ვეტყვი. არასოდეს. აჰა, და კლიმიაშვილს თქვენი გადარჩენა უნდოდ და ამიტომ დამალა გურგენიძე. ალბათ იმასაც უყვარხათ და ამიტომ გატეხა ფიცი. ახლა ჩემი ჯერი დადგა. ფიცი მეც გავდეხე და იმედი ვაქვს რომ კეთევან. ნუ მაწვალებთ. ნუ მტანჯავთ. აქსელ ბანდებს ვერ მოიხსნით? აი, მესმის. თქვენს თვალშიც კეთრმანი ვარ, კეთევან. არა, ვფიქრობდი, მაზრის უფროსება მიმეღო და... განასულ ერთი არ არის. არა, თითქმის სულ ერთი არა, საგულერია. ახლა მაზრის უფროსებსაც ბეღურები ვიძლეთენ. თქვენ იმედი რომ კონდეს, სიტყვას რომ მომცანდეთ. არ შემიძლიათ, ჯერ ადრეა. მაშ. კიდე ვიფიქროთ, კეთევან. ვიფიქროთ. კეთო! ბაზარში შემომდა მესროლა ბალხა იცარი გული მაშინვე მიხვდა მითხრა რომ ეცერ ისარი გამარჯობა ელისბარ გამარჯობა რა ბედნიერი ხარ რომ თულ შეგიძლია ექსპრომტით ილაპარაკი ისე უგდო უკნო დაეხეთებია დავეხეთები ამ ქვეყნად ვით ჭირია დაშკნა გახუნდა ღიმილი ჩაქრა სულისა ნაფაზი ნუღარ მაწამე ამიშვი გადახეთ რკინის ყაფაზი რა მოგდით ელიზბარ რა გემართება რა გატირებს რა ქტანჯავს გამაგებინე ერთსაც გეტყვი და გაიგე სწირავდა სიონს კათალიკოს გალობდნენ ჩახრუხ და რუსთაველი ყაოდა მცხეთა სინა ნიკოზი კანრუს გრგვინავდა დიდი მხარგრძელი ეხლა აღარც სახელი დიდი მკუხარი მე გეკითხები მაგრამ წარეთ რა მაგატირა რამ შეგაშფოთა მე იმან ამატირა ჩემო ქეთო რომ თამარისა და რუსთაველის ხალხი იღუპება. დაუგდე ყური. ე! რა ენა წახდეს, ერიც დაეცე. დაუგდე ყური, ერთ ქართულ სიტყვას ვერ გაიგონე. თუმცა უარესი ხდება კეთევან, უარესი. მიწის ძრაც მზადდება. მიწის ძრა, რომელსაც პოეტი წინ და წინვე გრძნობს ხოლმე. დანარჩენი კი ლექსად გითხარი. მაგაზე ტყუილად ლაპარაკო. 100 ჯერ ქონია საუბარი და ერთხელაც ვერ შეხსახმებულა. მე ყველაფერს იმედიანად შევცქერი. რაც კი ხდება, ყველაფერი უკეთეს მომავალს გვიმზადებს. შენ კი უიმედობას შეუპრიხარ და შენი განკურნება მხოლოდ დროს შეუძლია. შავი გედი ისე ძლიერ გაბრაზებულა, რომ ვერც კი მიცნო. მომიტმინეთ, რაგნებ. ღმერთო ჩემო, ჯიკი ყოფილხარ, ეგ წერულაში. გაჩუმდით, სახელს ნუ მეძახით. ახლა მე ტიმოთე მქვია. რადიო დადგმა ჩაწერილია 1955 წელს. რეჟისორი დავით ზიგუა. აღდგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ: ზურაბ კანდელაკი, ნათია ხოშტარია,
გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო 2005 წელი. მიხეილ ჯავახიშვილი, ქალის ტვირთი. როლებში: ელენე ყიფშიძე, ალექსანდრე გომელაური, ვასო გოძიაშვილი, იაკობ ტრიპოლსკი, ედიშერ მაღალაშვილი, მარინე თბილელი, ცაცა ამირეჯიბი, ლეო ანთაძე. მესამე სერია. ღმერთო ჩემო, ჯიკი, ჯიკი ყოფილხარ, ეგ წერულაშ... გაჩუმდით, სახელს ნუ მეძახით. ახლა მე ტიმოთე მქვია. ტიმოთე? მაშკარკი, იცით ტიმოთე, რამდენი ხანია თქვენი ნახვა მინდა და ვერსაც შეგხვდით. გავიგე დღეს ბაზრის რაიონში იქნებაო და... მართლა? უფრო ადვილია ვორონცოვის ნახვა, ვიდრე თქვენი პოვნა. რა თქმა უნდა, ის ერთალაგაზის მას ორი კორპუსი ჯარი, უამრავი პოლიცია და ჟანდარმები იცავენ. მე კი უსახლკარო დავეხეტები და თვითონაც არ ვიცი სადამი ღამდება და სად გამიტენდება. მე კი სწორედ ამისთანაც ცხოვრება მენატრე. არც მე გაურბი ვარ, მაგრამ... ახლა მუგეშინია. ღმერთო, ის ყაზახები. აკი შენ პირდით სისხლს შევეჩვევიო. შეკპირდი, მაგრამ ძნელია ზურაბ. მათე, ხო მართლა ტიმოთე, ღმერთო ჩემო სულ ავირი. ასე დროს ნამდვილი ერთობისტი კაშივით უნდა იყო. ოი, თქვენ მართლაც არაფერი გეტყობათ, რა ბედნიერი ხართ. აი, მეც დაუმშვით. ძალიან კარგი. ხო, იმას ულაპარაკობდით. ჩემი სანა ხეტიალის შორიდან გენატრებათ მეთქი. სინამდვილეში კი ერთ კვირასაც ვერ გაუძლებთ. თქვენ ნაზი ვარდი ხართ და მაშინ დაჭკნებით. თუ კი მართა უძლებს? მართა არ იმალება. არც მე დავიმალები. იმისოდენა საქმეს მეც მოვერე. არა ქეთო, მართა მუნჯია, რკინა. თქვენ კი ნაზი ვარდი ხართ. ახლა სად მიდიხართ? ერთ საქმეზე. წამიყვანეთ მეც იმ ერთ საქმეზე. წაგიყვანოთ? რაღაცა გიყვანოთ. ჩვენ უკვე აქა ვართ. ნახე? ხედავთ ხალხს. ღმერთო, რა ბედნიერი ვარ. ესე იგი? ესე იგი შეიძლება აქ მათრახი დატრიალდეს და კიდევ სროლაც ატყდეს. ამიტომ მეც ეგმინდა. საბოლოოდ შევეჩვი ეგმინდა. რა, მათრახი მოგინდა? ო, მე ის არ მინდა მათრახი მოვხვდეს. მას როგორ? სეირს გინდათ უყუროთ? არა, რაცე. მას? მე მინდა რომ ყველა ზურგი აგვიწვან და ჩვენს თავპირი დავამტრიოთ მას. რითი? ამრბილითათებით? როგორ განა ჩვენს ვაჟებს იარაღი არა? კბილი კბილი საწილ და თვალი თვალი საწილო. აი ჩვენი მრწამსი. მაგრამ კანტი კუნტად მომხდარ შეჯახება და ძალა დაგვექსაქსება და ამას ვერიდებით. ახლა ერთობა მაქსიმალურ ძალღონეს აგროებს და მალე გენერალურ ბრძოლას გავმართავთ. ჯერ კი მათრახებსაც ვითმენთ. დაბატიმრებასაც და სისხლსაც. კარგი მოთმენა აღმერთმანი. დღეში 10 მონარქისტი მაინც აკვდება. ეს მხოლოდ რეპეტიცია გახლავთ. პრემიერა კი მერე იქნება. ისეთი რამ იქნება, რომ ახლა კი დავშორდეთ. აქ შენ ზმას შევხვდები. მართაც იქ იქნება და გადაეცი, რომ რაც არ უნდა მოხდეს, იარაღი არ იხმარონ. ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. თუ არა და ავშაროვთან მინახულე. ამხანაგებო. ცენს უთქვამს. კარგი ხარი და კარგი მუშა საღამო ხანს მოუმატებს. საღამომ უკვე მოაღწია ამხანაგებო. ებრძოლნი გამძინვარდნენ და საცაი მერქის მზე. აგერ იმ ზესავი ჩასვენდება. ვაუ დილით კი თქვენი მზიამოა. ზეს სიმართლისა, ზეს თანხმობისა, ზეს ცნობისა და შრომისა, ზეს მცხუნვარე, ზეს ჩიგრისფერი, გამფანტველი ბნელისა,
შემოსვლელი ყველა კამძრომთა და მაცოცხლებელი ყველა ჩაგმულთა, ყველა დევნილთა და ყველა მშრომელთა. ეპისტაქს ეცელება შეხრია და ისეც აგძაგებს, საცა თავდაყირად აღკიდებს ალბევდო. სახლში გაგიჯავრდებია. თუნებას მომცემ ცოტათი გაგაცილებ, მეტის უფლება არ მაქვს. თქვენმა დღევანდელმა სიტყვამ ყველანი აღტაცებაში მოგვიყვანა. სამაგიეროდ ჩემი საქციელი დასაგმობია, ყაზახებს გავეკეთ. ჯერ ერთი რომ თქვენ არ გაქცეულ ხართ, მე გორაკიდან ყველაფერს უყურებდი. მეორეც მას რა უნდა გეკნათ? ცხვარივით რომ დანებებულიყავით, შეგბოჭავდნენ და აღშაროვთან მიგიყვანდნენ. ნუ თუ თქვენ ეს გინდოდა. თქვენ მართალი ხართ. ამ ხანაგებს რომ არ გავყოლოდი, ქარაფშტული ვაჟკაცობა გამომივიდოდა. მართლა, კინაღამ დამავიწყდა. აფშაროვს გაუგია რომ იმ დღეს ჩემს ოჯახში დაგმალეთ. ყველაფერი დაწურილებით მიამბ. და ალბათ გთხოვათ, გაჩუმდით თორემ ორივეს დაგვიჯერენო. გამოიცანით თუ არა? ხო, გამოიცანით. სწორედ აგრე მითხრა. იმ კაცს არაფერი არ დაემალებ, ღმერთო ჩემო. და როგორც ხედავ, ვერც თქვენ დაგემალებ. ეგარადა, როგორც შევიტყვე მე ახალი მტერი გამჩენია. ვინ? თქვენმა მეგობარმა კლიმიაშვილმა ჯერ გადამარჩინა და ახლა თურმე მოსაკლავა დამდევს. მაგრამ თვითონაც მიფრთხილდეს. ვინ იცის, ვინ მის დაასრებს? ნუ თუ მოსაკლავად გაიმეტეთ. თუ თვითონ გამიმეტა, მეტი რა გზამავს? მეც უნდა გავიმეტ. ღმერთო ჩემო, მე ორივესთვის სიკეთე მინდოდა და ახლა კი ხედავ რომ შესაძლოა ჩემა ფუქსავატობამ სიცხლი გამოიწვია. არა. დაწმერდით კეთილო ქეთევან. აგი გითხარით, თუ იმან არა დამიშავარ, არც მე დაუშეებ მე. მაპატი ზურაფ. არა. დამავიწყდა. თუმცა ახლა შეიძლება ზურაბი დაგიცახოთ, არა. მითხარით. რატო მაგამდის ცოლი არ შეირდი? ცოლი? რამე ჩქარი ვაკეთეო. სულ 26 წლისა ვარ, მეტი საკიაა. არა, ნამდვილი მიზეზი მაინც სხვა რამ არის. ჩემისთან ადამიანი შეტირულს აგავს. ის მანამდე მარკულობს და ფეხშველი დადის, სანამ იმის ხაც ზვარაკს არ დაუგლარ. ზვარაკს? ზვარაკაც ვიზგულის ხმობ. თუ დამიჭირეს ზვარაკად მე მაგწევე. ჩვენ თვითონ ვიავართვით ჩვენსავე თავისუფლება დაქორწინების. თუ დაგვიჭირეს კადორღა არ აქვცდება. ეხ, განაპირადი ტანჯვა არ გვეყოფა რომ ცოლშვილის დარდიც არ მოვიმატოთ. მას სიყვარული. სიყვარული უზენაესი პირადი ბედნიერება. ეგ ჩვენც ვიცით. მაგრამ კვიდრი სიყვარული საჩვენად არ არის გაჩენილი, კეთინო. და მაგისათვის არ ჩვენაკვცელია. დღეს აქავარ, ხვალთ ციმბირში, ზეკ ციხეში და მაზეკ ალბათ სადმე ჯამდაბაში გვიკრავენ თავს. სიყვარული, სიყვარული. საცა რახილით შეხვდება, იმას მოვკრებ და გიახლებ. ახლა ხომ ხედავთ რა პირდაპირი კაცი ყოფილა? პატივსა ქცემთ და ამიტომ არაფერსაც არ გიმალავთ. პატივსა მცემთ და ამიტომ განგებ ვთილობ თქვენი თავი შემაზიზოთ. თქვენ ჩვენ ცხოვრებას ვერც კი წარმოიდგენთ, კეთილი. ჩვენზე 100,000 მონადირე ნადირობს. ნადირი სოროს მოძებნის, თავის ბუნაკში შეიხიზნება და გადარჩება. ჩვენ კი ბუნაგი წარაზგუშველის ძილში ცალი თვალი გახელილი გვაქვს და სახრჩობელას მოველით. არა, თქვენ არი ფიქროთ რომ მე თავს გაბრალებ? ამას აზრათაც ნუ გაიტარებ. არა, მართალია, მართალია. მაპატიეთ, დაივიწყეთ. მე ქარაფშუტა ქალი ვარ და მეტი არა. არა. არა, რას ბცანებთ კეთევან? თქვენ ქარაფშუტა კი არა ხართ, მაგრამ მე არამედ ქალი ხარ. ნამდვილი ქალი ხარ, მორჩა და გატარდა.
ვინახარ თქვენ ზურად? საიდან ხარ? მაპატიებ აი აქ დავსხდეთ რა. დავსხდეთ, დავსხდეთ. რატომაც არა? მაგასაც გეტყვით. მე ბორჟომში დავიბადე. შემდეგ გორის სასულიერო სასწავლებელში მიმაბარე. მართლა სასაცილოა რა. საწყალ დედასა და მამას უხარო და შვილი მღვდელი გამოგვიაო. ბოდიში. მაპადიეთ კეთევან. მგონია კეთ პატრულები მოდიან და ალბათ გაგვშხრეკავენ. არა, თქვენ ხელს არ გახლებენ და მე ხომ იცი, სახლამდისაც ბევრი არ დაგჩენიათ. მოიცა, მოიცა ზურაბ, მოიცა. როდის გაგნახავთ? სადგნახა? გავარა ვიცი. არც ბინამახვს და არც კანცელარია. თუ ბეთს წადიან სადმე შეგახვედრეთ. ბოდიში, ბოდიში. ნახვამდის, ნახვამდის, კეთინ. ნახვ. ღმერთო ჩემო, ხალასი სიყვარული სად არის? ნუ თუ ზურაბს არ წყურია, როგორ არ? ზურაბს სიყვარული შეუძლიან, მაგრამ ღმერთო, რა რიგ დავკნინდი? არა, მას შეუძლიან სიყვარული, მაგრამ რა დროს ეგ არის? ესენი დედამიწა საზანზარებენ, ხალხი ბაბილონის წყობიდან გამოჰყავთ, თელ რუსეთ ცეცხლი უკიდია და მე კი მინდა ამ კაცის სიყვარული. კეთო მერთო ჩემო, ილიკო და ფეთიანი ხარ, კიდე რამ გული განიხეთკი? აქ რა გინდა? მე რა მინდა? შემჩითონ რა გინდა? მე? აა, ქალბატონო კეთელა, ქალბატონო. ახლა კი ვეღარ საწამი ვარ. თანახმად სამხედრო წესსა და მათემებული ბრწანდეს. მოხეით, მოხეით. სად მიგხვდა? სად მიგხვდა? თავი დამანებეთ. ამოვალ არა. არა, თქვენ ჩვენი თვე ბრწანდებით. там тихеш мы догадались я твой бралис кошки а вам есть кена да шантанчи шантанчи раминда гамишвит гамишвит цирцвили ხოლმე მთელი ქალაქი მთელი ქალაქი აკაკანდება цирцвили შენთან ერთად შეცვლარა აკი გითხარით ვერავინ გაიგებს მე აი ხომ დაინახეთ რომ ლოჟებში სხვა კალები ცხედან ქმრები თანახავთ და ვისმეში მათ ქმრები მე კი გასათხოვარი ხარ ღმერთო სირც აბა კედავან რაც გნებავთ აირჩიეთ აქ ჩიტის რძეც კი პარა არა არა მე არაფერს არ მინდა ახლავე გავიქცევი ახლავე გავიქცა ხაზი ზღრობა და ყველაფერს უნდა შეჭიოთ ჩემო კეთი მოკეთება რას ამბობთო მართლა არ მოგწონ? ნუ გეხუმრები ხელ ქვეყანაზე განთქმული მადამ ჰოპკინსია ჰოპკინსი ის ზანგი ვითომ იმისი ქმარია ეს ისეთი ქმარია რომელიც ცოლს აცმევს ხოლო გაგხდით კი მაგისტანაც ციბილზე ერთხელაც დამოხსენია მაშინ წავალ აქედან აქამდე თქონდათ მაგვარი და მარ ხენი აკან დაცმარ ჩოკეთან დამნაშავარ დამნაშავარ და დამსაჯეთ ოღონ ოღონ ეს ერთი მაპატიეთ და მერე ნუ ხარ დავიდო პროშტი აკოცე აკოცე სიძე აკოცე მეთქი გაბედე ჰე ძირფასზე კეთება. ნუ აღელდებით, ნუ აღელდებით. არავინაც არ დაგეხარ. უილი ნუგეში. ძალიან ბევრმა დამინახა. ახლა ისიც ციციან რომ მე და თქვენ აი ამ კოლოფში მარტო დავრჩი თვაი სიცხმი. ბატონო. დროა წავიდეთ.
მარტო მარტო ჩვენ ვერ წავალთ კეთილან თქვენი ძმა ძალიან თვალია და თავს ვერ დავანებებთ მე მოიყვანე და ისე მეუნა წავიყვანან მაგრამ რა გიჩქარებათ აწოდეთ ცუდი შემდეგ ყველანი უნდა წავიდეთ როდემდის უნდა მაცა რას მერჩით კეთო რა დაგიშარე შარშან და საკეთ რა მოხდა რაც მომიშორეთ შემიბრალეთ მაკმარეთ თავს მოიკლავ მეტი აღარაფერი დამრჩენი ო შემოერხა შემოსაუნჯე დანჯო მაკმარე და მითხარ რომ შენია რომ გიყვარვა აი ხოლმე მოვალ და შენს დედმამას მოველაპარაკებ მე მეტი აღარ შემიძლია კე ნუ იზამ ნუ ცოტა კიდევ მოიცადოთ მოიჩი შემოხტაება შემოხტაება საფიქრებელი რა გადამჭი ბევრი ბევრი არაფერი მაგრამ მაინც ორიო და კვირაც დამაცადე მოვისაზრებ მეთქი მოვისაზრებ რამე წავიდეთ არდემ იქილიკო არაფერი დაემართოს უკვე დროა დაუძახეთ იქილიკო ხო იქილიკო იქილიკო და იქილიკო ხვალ შუა დღეზე ადრე არ მივას სახლში წავიდეთ ხო რადიო დადგმა ჩაწერილია 1955 წელს. რეჟისორი დავით ზიგუა. აღდგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ: ზურაბ კანდელაკი, ნათია ხოშტარია, გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო 2005 წელი. მიხეილ ჯავახიშვილი ქალის თურთი როლებში ელენე ყიფშიძე ალექსანდრე გომელაური ვასო გოძიაშვილი იაკობ ტრიპოლსკი ედიშერ მაღალაშვილი მარინე თბილელი ცაცა ამირეჯიბი ლეო ანთაძე მეოთხე სერია ვინარის ვინა ხარ? მე ვარ ქეთოვა. კარგი გამიღე. ოფთანდი? ქეთო? მარტო ხარ? როგორ მომაკენი, ვინ მოგასწავლა? სწქვიმეთქი, როგორ მომაკენი, ვინ მოგასწავლა? რას გაჩუმებულ ხარ? სალამსაც არ მაღირს. რა დროს ეგ არის გეკითხები, როგორ მომაგენი მეთქი? თუ სალმის ღირსიც არა ვარ, მაშ უკან გავბრუნდები. ფოდიშ სვიხტი შეწუხებისთვის. მოიცა. ვერ წავალ. კარი დაკეტილია. აქ მოდი. მოდი აქ. აი აქ დაჭიქი. აბა ყური დამიგდე. ქეთევა, ნუ გწყინს რომ ასე ვიქცევი. ჩვენი ამბავი რომ გწოდნდა არ მოხვიდოდი არც გეწყინებოდა. მაშ წავალ. შვიდობით იყავ. მოიცა მეთქი ქეთინო. ჯერ მითხარი გზავინ მოგასწავლა. ვინდა? აი ნახე. აი ამ ეზოში რომ შემოდიოდი. მე აი პანჯრიდან დიყურებოდი და დაგინახე. ესოში საიდან შემოხვედი? ერთი საათია რაც ამ სახლს გარშემო უვლი. ბოლოს ხევში ჩავედი და იქიდან ამოვედი. ხო, მაგრამ ინგი თვალთვალებდა. ნუ გეშინია, სულ ირგვლივ ხედებოდი. ფრინველსაც კი არ დაუნახი ვარ. დაწყნარდი, დაწყნარდი და ნამდვილებით ვიცი რომ თვალს არავინ მადევნებდა. რაღაც არ ამჯერა. გული სხვას მეუბნება. შენი ქმარი დაგეშილი მეძებარია და იცის რომ შენ ჩვენ ჯგუფთან რაღაც კავშირი გაქვს რომ სამუდამოდ არ ჩამოგშორები ხარ და მას და მე ჯაშუშს მოგიჩენდა. მართალია, მომიჩინა, მაგრამ ის ჯაშუში მოვისყიდე, ხელთ ჩავიგდე. როგორ? როგორ და ამას წინათ გამომეცხადა და ყველაფერი მითხრა. ისიც მითხრა რომ მე შენ ნიყვარ ხარ. მერე? მერე და ფული და ბეჭედი მივეცი და გავისტუმრე. ეგ რა გიქნია, ქეთო? და ხელთან მყავს მეთქი ზურაბ. შენ კი არა და იმას ყოლი ხარ ხელთ. სანამ ფულსა და ბეჭედს მისცემდი, რატო მე არ ამკითხე? ისე მეუბნები, თითქოს ყოველ დღე ხედავდი. მე არ შემიძლია ზურაბ. უშენოდ არ შემიძლია. შენ ხარ ჩემთვის ყველაფერი ზურაბ. ჩემო ერთად ერთო, ჩემო მეგობარო.
შენკი გრცხვენოდეს არც კი შემიბრალე, ერთხელაც არ გახსენები ვარ. აბა ჩემო კეთინო, ეგ როგორი იქნება? შენ უკვე ხმარი ყავს. კარგი. კარგი, ზურა, მე მეყურად ჩავიდი. აბა როგორი იქნება კეთინო? კეთინო, კარგი, დავშვიდი. აბა მითხარი. ავშაროს ხომ შენისნებით გახევი. ვინ გაიძულა? ო, კარგი, კარგი. კარგი, ხო გაჩვენე, კარგი. მე მაპატია, კარგი, კარგი. დამნაშავეთ ვკურთნობ თავს. დამნაშავე ვარ, რომ ერთხელაც ვერ გნახე. ვერ მოგილოცე, მაპატია. თუ შენც გიყვარვარ, კაპატია. კეთინო, ჭკუაზე მოდი. აბა რა ეფსალო? ო, კარგი, კარგი, თუნდაც იყოს. დაივიწყე რაც იყო. თუ შენ თავს კვირაში ერთხელ მაინც მაჩვენებ, ყველაფერს დავივიწყებ. ჩემო ზურა. ჩემო ზურა. კარგი. კარგი, კარგი, გეღობ კეთილი. რაც მიჯორდები, ნუ თუ არ მენდობი. იმედი მქონდა ზურაბი პარტიაში შემიყვანს მეთქი შენკი. კარგი. რა დროს ეგ არის? რა შენი საქმეა პარტიაში ყოფნა? თუ კი მართას შეუძლია? ო, მართას ნუეტრები. მართა 5 წელია უკვე მუშაობს, იგი გამძლეა, ერთგული. ორგული არც მე ვარ. შენ მართალი ხარ კეთინო, მაგრამ საქმეს მეორე მხრიდანაც უნდა შეხედე. რომ აბა მოდი ჩემთან, მოდი აქ. აბა დაჭიკი. აი გეტყვი. შენ უკვე ჟანდარმის ცოლი ხარ კეთევა. შენ ვითომ და გინდა შენ ხმარს ხაფანგი დაუგო. მაგრამ ნუ გავიწყდება. ხანდახან მონადირე მის მიერ გამართულ ხაფანგში თვითონვე მებახოლო. შემდეგ შენ ტყუილად გონია თითქოს ის ჯაშუში გადმოგებირებინოს. ის წუპაკი ეტყობა ორ ძროხას წელის. უბრალო რამეზე არ გაქცემს, მაგრამ ბირკივით აგედევნება და როცა დიდ ნადირს მიაგნებს, ისე დროს დაგცხებს, როცა არაფერსაც არ მოელი. დიდ ნადირს? ალბათ დიდი ნადირი შენ იქნები, უძინამც მზე დამიბნელდეს. კარგი, კარგი. მაშინ მზის დაბნელება საქმეს ვეღარ უშველის. აბა, ახლა მითხარი, ახალი რა იცი? ახალი? ახალი ის არის, რომ ჩემს ქმარს რასაკვირველია განგებ მაგიდის ფურცელზე მიუწერია. გურგენიძეს ხელი არ ახლოთ, დიდ სამსახურს გვიწევს. მერე? მერე არა. შენ კი გენაცვალე ზურაბ თავს შემოგევლოს ქეთინო. შენი ღალატი ერთი წამითაც არ დაიჭირო. ვითომ მართლა? მე მოვკვდე თუ ვთქვა. კარგი, კარგი. ჯერა ქეთევა, ჯერა. გმადლობთ ჩემო ქეთო, გმადლობთ. აბა, ახლა კი წადი. მაპატია, მაპატია. ზურა. კარგი, გეღობა, კარგი, კარგი, კარგი. ზურა. კარგი, გეღობა, სული შემიგუფთა, კარგი, კარგი. ზურა. იცოდე, ამ სახლის გზაკვალი სამუდამო დაივიწყო. მშვიდობით იყავ. ვიცი, ვიცი, ზურა, ვიცი, ჩემო სიცოცხლე. კარგი, მშვიდობით, მშვიდობით. ზოგი ახლაც გამეკეთ. აბუღურად. ნახეთ რა წერია ფულზე. ა არტემ ავშაროვი. საბრალო ქალო. რა თქმა. გმადლობთ, გმადლობთ კეთრი. ჟანდარმები ჭირივით გძუ, მაგრამ იმათ ცოლებს ელამუნებით და იმათი ფულით ცხოვრობთ, განა? კმარა, თქვენი საქმე შეასრულეთ. ხოლო ეგ ფული დამალეთ, თორემ ისევ თქვენ მოგეჭერებათ თავი. გიხჩევნიათ საქმეზე ელაპარაკოთ. ინებეთ! ყველა შფოთსა და გაფიცვაში თქვენი ხელი ურევია.
ამას წინათ ერთ დღეში რუსულ პატრიოტულ ლიგას ორი მეთაური მოუკანით და მესამე რევოლვერი ესროლეთ. საწყალი პოლიციმეისტრის მოკვლაც სცადეთ, მაგრამ შეწევნით აღთვისათა სიკვდილის გადარჩა. შემდეგ, ბატონო როტმისტრო. შემდეგ რკინიგზის სახელოსნოს ცეცხლი წაუკიდეთ და იმავე დღეს ერთი აგენტი მოგვიკალით. გარდა ამისა, იმ ბატონო როტმისტრო, ვითომ არ გმარა? მხოლოდ ერთი, რომელიმე რაც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, დამიმტკიცეთ. ერთი საბუთი მაინც მიბოძეთ. ინებეთ. მაგძველ საქმეებს ხელახლა იწყებ? არა, ხელახლა არ იწყებ, მაგრამ აქ ბევრი რამ წერია თქვენზე, რაც არ დამტკიცდა, თორემ კატორღას არ ამაცდენდი. შეწევნი თავისათა ახლა თქვენს ავანჩავანს ჯუღაშვილსა და შენ კატორღას ჩვენებთ. თქვენ სხვა რამეც გბრალდებათ. აი, სამჯერ იყავი გადასახლებული და სამჯერვე გამოიპარე. დიახ, რაც მართალია მართალია. სამჯერ ვიყავი გადასახლებული და სამჯერვე გამოვიპარე. რად გამოიპარე? იმიტომ რომ იქაურ სუსხიან ჰავას აქაური ჟობია. და ამას წინათ თქვენ ბინაზე კომიტეტის ხდომა შედგა. ამაზე რომელ ბინაზე, ბატონო ავშაროვ? ეს ხომ არ გონიათ ჩემი ბინა? საქმეში წერია გურდენიძეს ჯიქს საკუთარი ბინა არ აქვს. არ შეიძლება გავიგოთ, რატომ მუდმივი ბინა არ აქვს? იმიტომ რომ ღარიბი კაცი ვარ და ქირას ვერ ვიხდი. მასალა გძინავთ. ქუჩაში, ბაღში, სხვის ეზოში. გაცინათ. ერთი ანეკდოტი გამახსენდა და იმაზე ვიცინი. ანეკდოტი. ანუ ანეკდოტია. თქვა, თუმცა ერთი მიამბეთ რა ანეკდოტია. რა ანეკდოტია და ორი მაწანწალა დაიჭირეს თურმე და მოსამართლეს წარუდგინეს. ნო? ერთ მათგანს მოსამართლემ ვკითხა: შენსაც ცხოვრობო? სადა მიღამდებაო უპასუხა მაწანწალა: მუდმივი ბინა სადა გაქვსო? სადა და მუშ დაიჭიო. შენ სადღა ცხოვრობო? უთხრა თურმე მოსამართლემ მეორე პატიმარს. ნო, ნო. მე კიდევ ნაპროტივ ნემუ გასპადინ სუდიო. მას თქვენ მაწანწალა ყოფილხართ და კატორღა გერგებათ. აგრე იყოს. პროკურორს გადაეცეთ ეგ საქმე და სასამართლო. აა, უკაცრა. თქვენ ნაიცე, ძალიან ადვილად გადარჩეთ და ვერ მოგაცრა. თქვილად არ გვაწვალოთ. ხომ იცით რა, უთუოდ ვიპოვით. ვიპოვით. სტამბა სადა გაქვთ? სტამბა? სურნელება ჯერაც არ გაქრობია. და რაცაც შემახავთ, ის სურნელება სტამბა სად არის მეთქი? პირველი შესახებ შენ ვერასოდეს ვერ გაიგებ. რაც შეეხება მეორეს, სტამბას. დიახ, სტამბა. სულენი ხომ არ გონი ვარ? იატაკი აღწერეთ. სტამბა აქ უნდა იყოს. შეგემთხარდა? ა შენ ის მითხარი? შეხედრი ხარ თუ არა გურგენიძეს მას შემდეგ, რაც ის შენ სახლში დამალე? არ შეხედრი ვარ. არც ერთხელ? აი, გახსოვს? აი, ერთ დღეს მიტინგი რომ იყო, აი, მე რომ იმ დღეს
შანთან შინომ წაგიყვანე. მაშინ ცივი უარი მითხარი. ახლა, ახლა რა სიტყვი? ბევრს არაფერს. მაშინ შენ მხოლოდ ჟანდარმი იყავი და ამიტომ მესმის. მესმის. გავიგე. მაშინ შენ ერთობის მონამოსამსახურე ბრძანდებოდი და ამიტომ მოვალე იყავი ჟანდარმისათვის ტყუილი გეთქვა, მაგრამ როცა ჩემი ცოლი გახდი, მე რე ტყუილია, ტყუილია. შენ მე ორნაირად ჭრიდი თავს, როგორც მეფის მსახურს და როგორც ქმარს. სუსტმა და გამოუცდელმა ქალმა ჩემი მოტყუება განიზრახე და ისიც კი ვერიან გარიშე, რომ შენ შეგირდადაც არ გამოდგებოდი. ივან ივანიც ხომ იცნობ? ჰა? ვის? ივან ივანიც. აი იმას ფული და ბეჭედი რომ აჩუკე. აი შენი ნაცუკარი ბეჭედი და ფული. ერთო. მიხე. ღირსეულ საჩუკარი. იმისათვისაც რომ წუხელ მიგვაკვლევინე და. ჰა? რა მოგდის ქალბატონო? ნელა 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 ნელა. არ წაიქცეთ, არ წაიქცეთ. სუსტი ასება. აბა, საჩქრო ჩაიჭდა, გამომხევი. სად? სად არდემ? დაპატიმრებული ხარ. როგორც მეფის მოღალატე და ერთობის ჯაშუში. რა? რა მგაგაოცად? რა? მასთავს რომ ჭმიდი და მეფეს ღალატობდი, რა გეკონა? აკავდა ჟანდარმის ცოლი ვარ, ღალატს მაპატიებენ და საჩუქარსაც მომცემენო, ა? ჩაჭვით, ჩაჭიშკარა. არტემ, გონს მოდი, ჩემი ღალატი შენს გარდა ჯერ არავინ იცის. ახლა გაიგებენ და თავი მოგვეჭრა. სამაგიეროდ ჩემს ერთგულებასაც გაიგებენ. დიახ, ჩემს ერთგულებას. ა, სულ ერთია, მე შენ ქმარი აღარა ვარ, აღარა. ჩაჭით, ჩაჭ, ხარა. ხარა და გრე, აღარც ამხარი. აჭ, ხარა, ხარა, ხარა. ხარა. რას ჩადიხარ, შემიბრალი არდემ, მაპატიე. იქ ნუ წამიყვა. ხარა. საჩვენები მოვლენ ღმერთო. დედა, დედა ჩემი мама. გათავე, გათავე. ვინც მე არ შემიბრალა, იმას არც მე შევიბრალებ. აბა? რა შენ მართალს ამბობ? ნურჩ შენ შემიბრალებ. ჩემი მუდარა უკან მე მიმაქვს. სამუდამოდ დაივიწყე. ახლა მე მზად ვიქნები. ისელე იქ, იქ დაბლა. არ მე მიმოხვე. ნიკო, ნიკოს მოხვე. ღმერთო. რადიო დადგმა ჩაწერილია 1955 წელს. რეჟისორი დავით ზიგუა. აღდგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ: ზურაბ კანდელაკი, ნათია ხოშტარია, გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო 2005 წელი. მიხეილ ჯავახიშვილი, ქალის ტვირთი. როლებში: ელენე ყიფშიძე, ალექსანდრე გომელაური, ვასო გოძიაშვილი, იაკობ ტრიპოლსკი, ედიშერ მაღალაშვილი, მარინე თბილელი, ცაცა ამირეჯიბი, ლეო ანთაძე. მეხუთე სერია. ზედა რას ჩურჩულობთ მან? არაფერი შვილო, ჩვენ ისე. არა, თქვენ რაღაც იცით და მიმალავთ. რა არის დასამალავი შვილო?
მართა გამოუშიათ და დასულობ დედი სად არის სად არის გახსუდგე ხარ დედა დაუძახე მართას დაუძახე მართა თეთინო თეთინო შენი წინ თეთინო რა არის თეთინო კარგი კარგი გაჩვენე დაწყნა შენი წინ დაწყნა შეგერა ხარ მათიკო შემოგივლე მე უკვე მე უკვე ნერვები აღარ მივარგჩიო მართა ხომ ხედავ რას დავემსგავსი შენ იქ ციხის ჯურღმულებიდან კაჟივით გამოხვალ მე კი აქ ხომ ხედავ თავიდან ვიცოდი კარგი შენი ჭირი მე გეყოფა ნუ ინერვიული იცოდე წავა არა ჩემმათი არ წახვიდე თუ გიყვარო არ წახვიდე კარგი დაწნარდი არ მივდი ერთი აი ჭიქა მომაწოდე აი მითხარი მათიკო როგორ არის ის არა, ჯერ როგორ დაახწე თავის მითხარ. ზურაბი კარგად არის. ორი თვე მაწამეს ჩემი ქეთინო და ორი სიტყვაც ვერ დამაცდენინეს. პირისპირ შემახვედრე ზურაბს, მაგრამ მე მას არ ვიცნობდი. მორჩა და გათავდა. ბოლოს მეტი გზა არიყო, უნდა გავენთავისუფლებინა. დაი ახლა შენთან საუბრო. ხომ არ გაწევ საუბარი ჩემო ქეთინო? და სამბო პირიქით. გამაგებინე, რა მოხდა? როგორ იყო ქეთუნი? მე ხომ იმ დღეს შეწამიყვანეს. ამ სახში რა გინდათ? ხოლო წნარად შენი ჭირი. კარგი მართა, კარგი გეტყვი. ვიცი გაინტერესებს. თუმცა მიჭირს მაინც გეტყვი. აი, როგორ ხედავ, იმ საშინელმა ამბავმა მეც კინაღამ გადამიტანა. მე ახლა ცხადლი ვხედავ ნიკოს და მის მკვლელ ჩაჩავს. ნიკო მოხრილის დგას და თავპირს ხელებით იფარავს. ჩაჩანი კი უწყალოდ უჩახუნებს ხანჯალს. ეს მის იმის პრიალს ახლაც ავხედავ. მისი ჩახუნი ახლა წყურებს ბატკიებს. მახსოვს რომ ჩემი ქმრის გვამს ზედკა დავახტი და ნიკოსაკე გავეკეცი. მერე მოახერხე სახლში შესვლა, მაგრამ წყვიათში ჩავარდი და ყველაფერი დაიკეტა. გათავდა. მაგრამ ვიძი ანდრიას რა მოუვიდა? ამ ამბებმა ლოგინად ჩააგდო. საწყალი. ოი ღმერთო, ის საზიზღარი ჩემი ძმა აკაკი. სულთ მობრძავს ჩასახოდა თურმე ადრე უნდა ჩასაყლებულიყარიო. ახლა სად არის ის ყმაწვილი? ახლა პეტერბურგშია. პეტერბურგში. მითხრეს გაუთავებლად კბედობს იქ და ჰგონია ქვეყანა მიავაშენეო. კარგი მართა, მე მეყო ახლა შენ მითხარი შემოგევლე. თქვენი ამბავი მითხარი ზურაბს რას უპირებენ? გონი 12 წლის კატორღა მიუსაჯეს. კარგად არ ვიცი. 12 წლის? 12 წელი. საწყალო ზურაბ. რა ვქნა ჩემო მათიკო? რა უყო ჩემმა სასიქადულო ძმა მაკაკი მიცი? იცირაები მითხრა წასვლის წინ. ის ხალხი სულ შენი ქარაფშუტობით დაიჭირესო. ნიკოც შენი წყალობით მოხეთინო გეყოფა. ნუ. ნუ, არ ცხენია? ეგავი ფიქრა მოიშორე. შენ არაფერსაც არ გაბრალე. ნუ გაშფოთ, კარგი. ჩემთვის ხშირა თუ თქვამთ, ოდნავ ფუქსავატი ხალი ხარ. სრული სიმართლეა. ზოგი მამაკაცი მაქეზებდა კიდეც. მეუბნებოდნენ ზომიერი ქარაფშუტობა ქალს ძლიერ ამშვენებს. მე წავყვებოდი ხოლმე. ზოგჯერ განგებაც ვიგიჟიანებდი თავს, ის ახალგაზრდები, იმათში აფშარო იცერია, თვითონაც ჭკუათხელნი იყვნენ და მეც მასულელებდნენ. გახსოვს გათხოვებას რომ ვაპირებდი? თქვენ მე გამაფრთხილეთ, მეტად მძიმე ტვირთი აგიკიდია, შესაძლოა დავარდე და იფიქრეო. მე არ დაგიჯერეთ. თალდახუჭული გადავეშვია მორევში, რომელმაც დამახრჩო. ოხ, ჯერ ცოცხალი ვარ, მაგრამ იმ მორევიდან ჯერაც არ ამოსულ. ქეთო, დამიგდე ყური. წინ კიდევ დიდი გზა გაქვს გასავლელი. სულით ნუ დაეცემი. მე ორი თვის განმავლობაში ვირთაგვებით სავსებ ნელ სარდაფში. შიმშილსა და შიშისაგან სული მძრებოდა, მაგრამ კრინტი არ დამიწრავს. ხომ ხედავ როგორ ავარ? შენ და მოგივიდა. ეჰ,
ჩემო მათიკო, ახლა კი ნათლად ვხედავ სად შენ და სად მე. საბოლოო დავწმუნდი, შენ დიდსულოვანი ქალი ყოფილა. საყვედურის ნაცვლად გულწრფელად მამართლებ და მამხნე. გმადლობ ჩემო მათი, გმადლობ ჩემო მეგობარო. მათიკო, მათიკო, მითხარი ზურაბს 12 წლით ვარა. მგონი 12 წლით. მერთვეს ხომ სიცოცხლის ნახევარია. საწყალო ზურაბ. მართა, რა უკეთო? ხომ არაფერი კი? არა. ეს მითხარი რას აპირებ ახლა მართა? არაფერს. რას უნდა ვაპირებდი? იცი, ერთხელ რა მითხრა ზურაბმა. და აი მე წარმოვიდგინე ჩემი თავი ახლა ჯამრთელა. მე ვერ შევძლებ იმ გოლგოთაზე ასვლას. რა იყო ქეთო? რაზე ლაპარაკობ? რა გითხრა ზურაბმა? ხო. მითხრა სიტყვით ჩვენი ხარ. სიცხლში კი მაინც გვაროვნული სიამაყე და საკუთრების დაყვანისცემა გიდუხს. მაშინ მე მას შევეკამათე, მაგრამ ახლა კი შევიგნე რომ სამდი მართალი ყოფილა. ტყუილად არ უთქვამს. სანამ გაქვს არაფასებ. როცა დაგეკარგება, მაშინ გადააფასე. ვერ გავიგეკეთუნი, რის თქმა გინდა? რისათა? ცოდვა მარტო ზურები. მერე? მერე. აბა, რა ვიცი, როგორ გითხრა? მაშ კარგი. მე გეტყვი ქეთუნი. მეც მიუყვები ზურავს. მართა? მიუყვები. რა თქმა უნდა მიუყვე. მათი 12 წელი როგორც შენ ასთვის სიცოცხლის ნახევარია, მაგრამ ამ ნახევარ სიცოცხლეს ჩვენ უმიზნოთ არ გავატარეთ. მე ვიცოდი. ვიცოდი, მანამდისაც ვიცოდი რომ შენ ღირსი ხარ ზურაბის. ვიცოდი, მაგრამ ხთალი ვიყავი. ჩემივე თავს უმალავდი და მეშინო და გამოფეხილიყავი. მეშინო და მართა მეშინო და პირველ რიგში ჩაუყენებიათ. აგერ რაჟდენიც, ლევანიც, ძმაო. აბრონებმა გიბარდასნი! წამოდი, წამოდი, ქეთინო, თორემ ამ ხეცისაგან ყველაფერს უნდა მოელოდე. მოიცა, მოიცა. ბატონო სანდრო, ბატონო სანდრო, სწორედ დროზე გამოჩნდი. ქალბატონო ქეთევა? ჩვენ რაღა მინდათ აქ? სულ გამოკეთებულ ხარ, უწინდებურად დამშვენებულ ხარ. სანდრო გეთაყვა, უნდა დამეხმაროთ. ერთი ჩემი მეგობრის ქმარი მიხა. საწყალი თავს იკლასიცით, მეც გამოვყევი, ვიფიქრე დავეხმარები. ერთხელ კიდე ვაჩვენეთ მეთქი ქმარს და ადვილი სამსახურია. ადვილი სამსახურია, მომყევი, მხოლოდ გვარი უნდა უთხრათ პატრონს. გვარი, გვარი. გვარი, გვარი, გვარი. წარმოიდგინეთ, არც მე ვიცი. მე მოვიყვან ცოლს და ისეთყვის. როგორ გენებოთ? როგორც გენებოთ? გმადლობთ, სანდრო გენაცვალე. დამიცადე, მარტო ნუ დამტოვებ. შინამდის მიმაცილე. დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით. ხო, მაშინ იქ სადმე მომიცავ. აგრე იყოს. გმადლობთ. გმადლობთ, ჩემო კეთო. აი ხომ ხედავ კეთო. გახსოვს რომ გეუბნებოდი? მართა ჩუმია და გულადიც მეთქი. ზურაბ, ქეთო მე და შენ დიდი მადლი დაგვდო. ბევრი რამ გვიყი და ფულიც ბლომად მოქცა. გმადლობ ჩემო ქეთო. ძმა ძმისთვის, შავი დღისთვისო. როგორ გამოცულ ხარ ქეთო? გავიგე თურმე ჩემს დაპატიმრებას და იმ უბედურებას შენი ბრალი. ოჰ, ჩემი ბრალია, ჩემი ბრალი. აა, დამშვი. მე არაფერსაც არ გაბრალე. არა, არა, ჩემი ბრალია მეთქი. მე დანაშაული ჩავიდინე და არ მეპატიებ. განზრახ ხომ ჩაგედინე, არავინ არ გაპატიებდა. ოი. უნებური შეცდომა კი ბრალად არ დაგედება. ოი. კიდევ მაქვს სათქმელი, მაგრამ არ დაგვაცლია. ზურაბ. ზურაბ, აი ეს ხა კონდეს. ვინიც იქნებ გამოგადგეს. აი შეინა. ეს რა არის? კინაკინი ხომ არ არის? არა, ის არ არის, დარიშხანი. იქნება დაგჭირდეს მეთქი და. აი აგი გითხარი?
ჩვენი ჯიში საარახარ მეკეთ. შხამი მტრისას იყოს. რა ჩვენი საქმეა? ვინც თავს იკლავს, ის ჩვენი ოჯახის არ ყოფილა. ჩვენ იქ სასიკვდილოდ კი არ მივდივართ. პირიქით, იქიდან სურმალე სიცოცხლის ნიავი დაუქროლებს ჩვენს ქვეყანას. ახალი სიცოცხლის. ეს უნდა გცოდნოდა აქამდის ქეთიმ. არა, იქნებ მეტის მეტად გაუჭირდეს მეთქი და ამიტომ. ჭირს მხოლოდ ლაჩარი ემორჩილება. ჩვენ კი თვითონვე ვიმორჩილებ ჭირს. აბა, ძეგო, აგოსი შედი. აბა, შვიდობით ჩემო ქეთ, შვიდობით. სიმტკიცე გამოიჩინე. ბეც ნუ დაეჩაგვრინები. ნუ მოდუნდები. მართა, მართა. ლევანი კარგად არის, გზაში მოახერხე ნახვა. აბა, მშვიდობით, კარგად იყავით. ქეთო. ალბათონო ქეთება. ვენ თურმე გურგენიძის ტუჩები მოგნატრებიათ და დახმარება ამიტომ გინდოდათ, არა? დია, ბატონო სანდრო, სწორედ ამიტომ მინდოდი. მას რაც თქვენზე მითხრეს, ყველაფერი მართალი ყოფილა, ხო? აგრია, ბატონო სანდრო, ყველაფერი მართალი უთქო. მერე რა, თქვენ რა გაგნებავთ? მე რა გამნებავ? მე არაფერს არ მნებავს. არა ისე, გაცილება ხომ არ გნებავ? გზას შეხვდები. მე ჩემ გზას გავიკვლევ. შვიდობით. შვიდობით ბრძანდებოდეთ. ქეთინო, რაო, რას გელაპარაკებოდა? არაფერი მაჩკო. ამას იქით ახლოსაც აღარ გამეკარე. შვიდობით, მაჩკო. შვიდობით. შვიდობით, ჩემო მართა. ჩემო შვიდობით, მართა. კარგად იყავით. შვიდობით. გზაში ფრთხილად იყავი. კარგადივე. არაფერი მოგპარონ. ზურაბ, ზურაბ. გაუფრთხილ შენს, შენ ფრთხილად იყავი, ქეთო. აგერ მგონი მესამე ზარია. მომწერე. შვიდობით, ქეთინო. მომწერე. აუ, ფრთხილებლა. მორჩა გათავდა. გენაცვალოს ჩემი თავი ზურა. ახლა წინ მიდგეხარ და მიღიმი. რაღა დამრჩა ამ ქვეყნად? აღარაფერი. ყოველივე მორჩა და გათავდა. შვიდობით, ჩემო ნუგეშო. ჩემო ერთო. ღმერთო მაბაზიე. რადიო დადგმა ჩაწერილია 1955 წელს. რეჟისორი დავით ზიგუა. აღდგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ: ზურაბ კანდელაკი, ნათია ხოშტარია, გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო 2005 წელი.